Შეცრებული ინვესტიციები და გაზრდილი საბიუჯეტო შემოსავლები, როგორი მდგომარეობა ქართულ ეკონომიკაში, სტატისტიკის ეროვნული სამსახურის და ფინანსთა სამინისტროს განსხვავებული მონაცემები. Ექსპერტები განმარტავენ, რომ ინვესტიციების შემცირების ტენდენცია შარშან მთელი წლის განმავლობაში გრძელდებოდა. Სანდრო ჯუფალაკიანი გაეცნო სტატისტიკურ მონაცემებს. Საქართველოს ბიუჯეტში არანაირი პრობლემა არ არსებობს. Ფინანსთა მინისტრმა წლის პირველი ორი თვე შეაჯამა და ბიუჯეტში შემოსავლების მობილიზების კუთხით არსებული მონაცემები გამოაქვეყნა. ნოდარ ხადურის ინფორმაციით, წინა წლის მონაცემებთან შედარებით გაზრდილია ბიუჯეტის ყველა ძირითადი პარამეტრი, მათ შორის საგადასახადო შემოსავლები და ექსპორტი. ქვეყნიდან გატანილ პროდუქციაში კი შემცირებულია ჯართის წილი. დინამიურად ვითარდება მცირე და საშუალო ბიზნესიც, აცხადებს ფინანსთა მინისტრი. ჩვენ გვაქვს ყოველდღიური ინფორმაცია ეგრეთ წოდებული ჩეკების შესახებ. Ianuarsa da februarshi analogiurat shegidliat nakhot ro machvenebleby aris gazrdili mishnelovnat machoris gazrdili aramkholod raodenoba aramet ghirebulebats anu kholo februarshi 150 milioni larit met tankhazia dafiksirebuli chekebis amortma vidre es iqo sharshan shesabamis periodshi Pozitivul tendențiebze țlis pirul tuiepși sau brobs BG Capitalist generalului directoriț. Magalitat Sakartvelos Bankis acția ta pasi misi informații de Londonis sapondo birjaze. Ianuris da sa trisi dan odstati procentit gaizarda. Pesimismi sapuzueli aravis ara acolo. Tu arsebuben mainți expertebi iseti romlepsats goniat ro ragatsari sakankasho ubralot sheileba mat tkhovot rom nakhon zgavsi kveqnebis zgavsi politikuri tsvlebebis მქონე ქვეყნების სტატისტიკური დინამიკა და ეს უფრო საინტერესო იქნება შეადარონ მსგავს სიტუაციაში, როდესაც იცვლება პოლიტიკური გუნდი, როდესაც მიმდინარეობს საკმაოდ დაძაბული კოჰაბიტაციური პროცესები, როდესაც ურთიერთბრალდებებია ფაქტიურად ოპოზიციასა და უმრავლესობას შორის. Naglebat pozitivuria statistikis eronuli samsakhuris monatsemebi kveqanashi oktober-dekemberši gankhortsielebul pirdapir utskhov investitsiebze. Shemtsireba 2011 tseltan shedarebit 53%-ia. Tumtsa statistikis mikhedvit kleba archevnebamdes fiksirdeboda. Tselski mdgomareoba ekspertebis varaudit gaumjobesteba. Qopil khelisuflebas ragats tipis investorebi tan khonda urtierto. Ekha ar ari autsilebeli kholod am tipis investorebtan khondes urtiertoba. Magram სხვა ტიპის ინვესტორებს სხვა პირობები ჭირდებათ. Ამ სქემების აწყობას საკმაოდ დიდი დრო ჭირდება. Ამას ჭირდება პირველი და მთავარი. ინვესტორები უნდა იყვნენ დარწმუნებულები, რომ არ მოხდება მათი ქონების ხელყოფა. Analogiuri prognozii au energetikis ministrs bolo 2 წელიწადში ქვეყანაში ყველაზე მსხვილი ინვესტიცია სწორედ ამ სექტორში ჩაიდო. Იყო ჩამოსული უმსხვილესი კომპანია, მსოფლიოს ერთ-ერთი უძლიერესი კომპანია ტატა ჯგუფი და გამოთქვეს სურვილი ქვეყანაში განახორციელონ 600-დან 700 მილიონამდე ინვესტიციები, რაც ნამდვილად მისასალმებელია. Მე დარწმუნებული ვარ, ახალი ხელისუფლების მოსვლის მერე ძალიან გაიზრდება ინვესტიციების შემოდინება ქვეყანაში. ინვესტიციების შემცირება საგანგაშო სიგნალია, აცხადებენ ნაციონალური მოძრაობის წევრები და მთავრობას ქმედითი ნაბიჯების გადადგმისკენ მოუწოდებენ. ეკონომიკაში ცუდი ტენდენციები, რასაც აჩვენებს არამხოლოდ ინვესტიციების მაჩვენებლები, არამედ იგივე ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლები, იგივე იმპორტის მაჩვენებლები და დღეს ბრუნვა და შემდეგ ყველაფერი არის უარესებული. ეს ყველაფერი მეტყველებს იმას, რომ ზოგადად ქვეყანაში ეკონომიკური მდგომარეობა არის არაჯანსაღი. Მიზეზი ჩემი საზრით ამაზე ხშირად არაერთხელ განაცხადე არის მხოლოდ ერთი. Ეს არის ურთიერთგამომრიცხავი რიტორიკა დღევანდელი ხელისუფლების და ისევ როგორც ურთიერთგამომრიცხავი ქმედებები ეკონომიკურ პოლიტიკასთან მიმართებაში. საქართველოში ყველაზე მსხვილი ინვესტიციები 2012 წელს გერმანიიდან, ნიდერლანდებიდან, თურქეთიდან, აზერბაიჯანიდან და დიდი ბრიტანეთიდან შემოვიდა. Წლის ბოლოს ინვესტორთა სამეულში ჩინეთიც გამოჩნდა.